საღამო მშვიდობის ჩემო ძლიერ ფასება. ეხლა დავფიქდი, როგორ მივესალმო დილას ვატრეს საღამო. რომელი საათია? უბრალოდ ღამე მშვიდობის, ალბათ გვიან ამტვირთა ვარ ვიცი, მოკლედ რა მოგესალმებით მაინც. როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? იმედია თქვენთანაც ისე არ ცხება, როგორც ეხლა ჩემთ. მოვედით ჩვენ სენაკში, ვართ ამითა შუქი. ცოტა განსხვავება მაინც. ყველაფერი ყრია. ახლა ხანს მოვედით და ჯერ არ დამილაგებია, იმიტომ რომ მაღაზიაშიც გავედით. დადე კაცა, შუვია სამია. და მოვიტანე რაღაცები ახლა. შეჭამე. ესე არის მოვიტანე, ჩებაბუქსებია. ხო, ანიკო დეიდასთან იყავით და. მოკლედ არეულობა არ დამხვდა როგორც მაშინ, მაგრამ სელფებზე მეკიდა ხალხი. აქ არაფერი არ გვაქვს მუხრანი. რა არაფერი, რაგინა. ხელის გასაშვალებელი. რა? რატო? აგერ ბიჭოს იმის ხელსაწყენდების მეტი რა დევს? აუ, სარეცხი გინდა და არ გვაქვს. ვიცი, სარეცხი არ გვაქვს, სურნელოვანი არ გვაქვს. ბევრი რამე არ არის. მოკლედ, ვიფასებო, ეს ვიყიდეთ თონის პური. მე შეჭამე, იმიტომ რომ შიოდა ძალიან და. ვერდავიგე, გუშინ არ სურნელოვანიო, არ სარეცხი? არიყო, არა, თორე რო ყოფილიყო, რაც იაფია და კაია, ეს მიაქვს ცოტა იმ ფასადრო იყო. ხემისაწვდომ ფასად რაც იყო და მართლა კარგია სემანა. აი, როგორ გითხრათ ხალხო, რომ გავრეცხავ ის გარეცხილი ტანსაცმელი, რომ იდოს დიდხანს, მაინც არის და არის კარგი სული და ეხა კიდე არიყო ის იქ ჯიბეში რომ ვიყავით, რომ უნდა მეყიდა. მოკლედ, ეხა ისი შეიძლება მინდოდა, ეხა დიდი არაფერი არ ვიყიდა აქ მე ანიკო დეიდასგან. მოვიტანე ყველი, რომელიც ჩვალში გავაგზავნი, რომელსაც და შევაბოლინებ და შებოლილი მიქნება. სადღაც ორი სულგუნი მიდევს. სამს მოვიტოვებ და სულ არის 9. ეს იმთვის ხელფასობაზე უნდა მიიქცე. ამიტომ რა კაი ადამიანია მართლა, აი არ ვიცი. ასე გინმე. კენდობოდეს ადამიანს, არ ვიცი, არ მგონია, არ მქონია მსგავსი შემთხვევა მე მაგალითად. ძალიან მაგარი ადამიანი. მოკლედ. ეს არის შვიდი. კარგებია, ცუდი არ არის, პარკის გახელა არ მინდა. პარკებთან პრობლემები გვაქვს. ნაგვისთვისაც უნდა გამოვაცხა მერე. მაინც რო გავხიე. ყველა სათითაოდ არის პარკში. ოხ, მე რომ მიყვარს ისეთი სუნი აქ ზუსტად. რა? ან ყველს. ა? ყველს. მე ვერ გავსინჯავე ხა, მაგრამ ნახეთ როგორი ცხიმიანია ხო? ნახეთ. ყველა ეგრეა. მოკლედ. აი ასე. აი ამ სამს დავიტოვებ აქ. ან ბიჭო, მუხა. ცოტა უფრო დიდები რომელიც არის, ისინი შევაბოლინოთ თუ როგორ? არა. ამას და ამას საყინულეში შევინახავ, ისე მექნება სულგუნად და იმ პარკში ჩავდებ ახლა 1 3 4 6 6 გავაგზავნით. ეს მიდის მუხა და მიდის რა იქ
მარშრუტკის მსხოლს გააკან. ბიჭო, მანამდე გაგვეყინა ეს ცოტა ხანი თუ რა დროა? 2 საათია. ხო და ჯერ სადაა? ჩავდოთ მაცივაში. აკანსაც მე ვივიდებს. ზოგი გასარეცხი, ზოგი გარეცხილი და უნდა გავთინოთ, ხან? ერთი წამი აგელან, ჰა, მოვარ. მოვარ, მოვარ. ამას არ დაიჯერეთ რა. ლოგიო ახალ მოხარშული. მაცივარში იყო. და ჩემს დედამთილ საქეს ჩაუდია. რამდენი მუთხარი როცა მითხა წაიღო არ მინდა მეთქი, მაგრამ მაინც ჩადო. მაინც. ეხა. ორი ყვი დევს იქ. ეხა მუხას რომ მოუნდეს. მოვიტანე კიდე ძეები. ძე ჩავდე. ძე ჩავდე. ფონი. ვადა. აი გვე. აი ლა. ბლედ. ეხლა კონტეინერები მინდა. ბიჭო, ერთი სულგუნი დაგიტოვა საჭმელად. ამინდა. ჰა? მოვა ჭრი ცოტას. კოდე თქვენ შეჭამთე? არ უნდა. კარგი ბატონო, უკეთეს. ეგერ სტუმარი რო ჩამომივა, გამომადგება ყველი. თქვენ არ ჭამოთ არაფრით. არ შეიძლება. ეს ჭრინდი ყველი გამომატანა კიდე ჩემმა დედამთილმა. იმიტომ რომ იქ იმდეს არ იწველება ხალხო ძროხა და დღეს რაც მოიწველა 4 ლიტრი. არ ვიცი ის წუხანდელი და დღევანდელი იყო, მაგრამ რაც მოიწველა აქეთ გამომატანა 2 ბოთლია, მაგრამ არ მახსოვს რამდენიანები არ დავაკვირდი, მგონი 4. მიტანახელიანებიო, 3 ლიტრი მე საერთოდება. და ეს არის წინდი ყველები. იეზიდი საშუალო. ეს ცოტა დიდი. მარიო საერთოდება ჩემი დედამთილი და ეხა მე დავამარიგე და ეგრეთ მასვიზა. მე თუ ექნება ნიკოდეიდას წინდი სახაჭაპურეთ, მასაც გამოვართია. აქ მაქვს ნახეთ. კაცვა. წვანე ტყემალი. კაცვა. რომელსაც გითხარით მე რომ მხოლოდ მარილით და ცოტა სალიცინი აქვს. აი მით ინახავს. ჩვენთან ყველა მასე ინახავს. სიმართლე გითხრათ. ეს არის 4 წარი. კიდე მე მგონი ქონდა აქ. ი, აი. ნახევარი ლიტრი მქონია ამ ერთიანში გახსნილი. აქ რა გაქვს? ხვალი. რა ვიზა არ ჩამიგდებია? ეს ყველი გაფუჭებულია, ბიჭო. კონტეინერი ხროგა.
ეს რისია 5:50. სადა? აგე. ძველია, შეგეთქვი და მე გარგავ. ლინია თარიღი ნახე. ო, 18:07. 18:07-ია. ეხლანდელი 1 დევს იქეხა. ზუსტად ისა იქა იაია. ხო. მაგრამ ესენი იქე შეიტანე მაგლადა. ესენი რა ვერ სუნთქავ. ვერ სუნთქავ. ნაჭამია. ყველაფერი და მაინც ვერ სუნთქავს და მე? სადა კონგეიკი? ნაჭამი რო ვარ მაგიტო ვერ სუნთქავ. ხა ჭაპური ხო ჭამე დილი? ა დილი. მერე აბა მევჭამე. ნენ ორი ცალი ლავაში ჭამ. ორი ცალი ლავაში ეგერდეს სულელო უნდა მეთქა ხალხო. დავქნა ლავაში. მარტო ჭამ და ეგეც არ ჭამო. ხო კიდე გაჩნდეთ ხა და მოვიტანე ანიკო დეიდას და ეხა გამახსენ და იწალენ ჯახაში რომ მაგ ფული მისაცენ იმას ჩემი ხელფასიდან მივცემნე რომ დამირიცხება კბილისთვის მქონდა განკუთვნილი მანა იყო სამი თვეშიც დაიქნა იქნება ეს იქნება მე მეყვარს ეგრე უცხო თამარილება იმის ყველის ესეთიც ჩავა პატარა აქ ისაც ჩავა მეორე იმით ხა მე ცოლს მომზე ამათ ხაჯაპურს მიეთმევენ გოდე და ადამიანს დაიწყო ხო და ამათ მიც ვაჭრა ერთ კრემი არ ამაქვს მე. კრემი დამეკარგა გუში. გზაში. ჩაეტიე მან. აი ასე. ეს ეს აქ იყოს რომ ცოტა მარილი გაუჭდეს. ეხა დავიყიდეთ და აი უცებ საუცფათო კიტრი და პომიდორი. ორი ლარი ღერდა კიტრი და პომიდორი არ ვიცი. სალაც გამკეთებ ხა ამათ ისეთ. სალფეთკი ვიყიდე. მახსოვდა რომ არ მაქვს და არც დამიხედია, არც მომიზებია. ალბათ არ მექნება. ეს ვიყიდე რულეტები ორი ცალი. დიმი რომ მოვიდეს მაინც. კონდეს უცებ ყავასთან ისატანებლად. ეს ვაქვს კიდე. და ეს ხახვი და ნიორი მაკარონის პედა და მავიწყდა. ხო. ეს ყურის ჩხერი. ყველი და ხევანდელი არის ეს. მუხა. სადა ხარ? ეს არის ძლება დაიმახსოვრე აქ 5:50-ზე წერია.
აი ეს ითვლება. აა შეიმობილა? არა, კაცო. აბა ის ჩემს ასე იგი ფუტბოლზე. ის ნაგავში ჩავაგდე. ხო. და ეს ორიცა. ერთი გეგას ერთი ადას გოდას არ უყვარს ეგ არ ჭამს რა ვიცი თუ შეჭამა აგერ არის და გაიყოთ ძმები და ძმები გავყინოთ თორე ისე არაფერი არ არის ეს უბრალოდ წალია ხო დაიფიცე რომელი ნაბეღლავის უბრალოდ სამო ეს როგორ მომწონსარი ციფრი წალი მინდა წალი მინდა მეც მინდა რა მწულია ყველა იყუდეთ ჩაისფერი ქონდა ჩვენ კი ცოტა არის ესე იგი მოგეთ ადას დაბადების დღეზე კონდა ურასე ურასილა კოდეზეც სადღაც 150 და ურასე ხო 400 რაღაც ამ კონდა გუშინ ხო დავხარჯეთ და დღეს ფულზე ახლა მაინც დიდაც სიმართლით ხო არაფერი არ მიიღებია ამათი ფული არის რაც დავხარჯე მაგრამ მე ცუდა მერიცხება იქიდან ადაზე გოდეზე მაინც ყველაფერი საყიდელია სათამაშოები ახლა ამათ არ აკლიათ ყოველ იმაზე პიდულო ამიტომ მე დაბადების დღესაც მარტო არ გულისხმობ ყველაფერი არის ом бица да бицолам да мака бицолам да бицамац кочобицом როაჩიკეს 150 ლარი რომ მივედით და ვინახულეთ მაშინაც მოკლედ ყველაფერი ერთად გონდა სადღაც 400 რაღაცა 30 თუ თან რო დავდიოდი უკვე კინგბოქსისთვის ცალკე ხომ მქონდა გადადებული ეგზის ფული აი ნიანად ჩემოდანზე წავედი და სხვა რაღაცები მოვიტანე. ჩემოდანზე და მტვერ სასრულზე. მაგრამ ეხა ამას ეწერა 25 ლარი. გონი თუ 20. ხმერთო არაფრის ფასი არ მახსოვს წესი არ მაგრამ კაი ფასდაკრება რო იყო. მაგიტომ ავიღე. ესენი. სადმე რო წავალთ. ჭიქები ისევ გავრეცხავ, გავაპრიალებ, შევინახავ. ეხა ამას გავრეცხავ. იმიტომ რომ მაინც მტრიანია ცოტა გარედან ნახეთ არ ვიგონებ რომ არ თქვა თიტყובה თორე რაჭეს გასარეცხიო გავრეცხა უბრალოდ გავავლე აი ნახეთ დანები კვილები აქ ამ დანასაც ხალხო კოვზი ძალიან ისეთია არ არის ადვილად მტრევადი მე მგონი ცუდი არ არის მომეწონა ქეფშები თან ყველაზე მეტად ის მომეწონა რომ თავის ყუთშია ჩასადებში და ესე არ მოგიწევს პარკში ყველაფრის ჩაყრა და ისე თრევა ძალიან კაია დავი მე მომწონს ხალხო კაცი დაგუნება მომწონს აკაც მაგალითად სალათს დაჭრი გააკეთებ ჩაყრი და მერე მაინც რო ამორეცხო გამოგადგება მოხანი რა დგინდაო, მაგრამ მაინც ვიდი. ოღონდ რამდენს უჭირდა ხალხო აი ეს, არიკეტებოდა რამდენი. და რომელიც ადვილად. აი, კი, რამდენი. ნიის. აა
ციდი კოდე და ეხარა დაალაგებს ამ ყველაფერს. მინდა დაალაგებს ამ ყველაფერს. ეხა მე მაშინ ამ რობიოს ისე მოვადუღებ. რა ვქნა აბა? ამოვლეს. აბა რა გავაკეთო? რა გავაკეთო? მაცივაშია დიდი ამის გავავლე. მაგრამ ამას ყველაფერი ვიტამინები არ ექნება და კარგული, არ ვიცი. მოკლედ თუ მომეწონება გავაკეთე თუ არა და გადავყლი და ეგ არის რა ვქნა აბა ეხა. სუნის მიხედვით მივხვდები. სადაც გასიცანთები. აჰა. ესე. აი ეს. მეტი არაფერი არ მომაქ, რაც არ გინახიათ, რა ვიცი. არა. არაფერი არ მომაქ. კვირეული კიდე მომაქ რაღაც, მაგრამ სად ამიდეს? სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ესენი ღერღილი, მწვანილი, ფქვილი. იმიტომ რომ არ მქონდა უკვე ღერღილი. მეც სხვას მივეცი, რომ მივდიოდით და რაც მქონდა მე ზოგი იქ წავიღე. ბორჯომში. ой, ეს ჩაუდია, ციციფულა, ბრინჯი და ეს მაკარონი ცხავ. აი, ამიტომაც არის, რომ მე რო გაბრაზდები ძალი ხან მაინც და ცუდად გამოგდის, მაგრამ ეხა ეს რა თმინდოდა, ვუთხარი რა თმინდა მეთქი, იქაც ავიღებ მე. აი ნა. აი. მაგრამ არ დაიჯერა. არაფრის დიდები, მაინც ჩადო. ციციფულაც და ბრინჯიც იმდენია. ანიგე. კინძი და ეს არის კამა საფლის. მმ. აი, ყველაზე გავაკეთოთ მუკიტო. კინძი. შრალია და ამიტომ არ მოვიწერ ხა იყოს. ისე დავთქვი წყופי. ხო, აქ ეს. აი. უი. ჩამწყდა რა ერთი კვერცხი. კიდევ кай არ გამოჟონა. ხარ გამოჟონა? არა. არა. რადია. აი, ეს ამდენი ხერხივი. ეს იქნება სადღაც 1-5-6 ჯერ მაინც გავაკეთებ ხოლმე. მაგრამ როდის გავაკეთებ ამის? ეს მეტი. აა, ეხა უნდა გაჩვენოთ ის ხალხო. იქ ქვილი დევს და შაქარიც მომცა ჩემმა დედამთილმა. ცოტა. აი, ეხა უნდა გაჩვენოთ. ხო, გითხარით, რომ გაჩვენებთ მეთქი ბიცოლამ და ჩამომიტანა იქიდან მოსკოვიდან. ეს ბამბანერკა და ეს ყავა, ყავა მაცივარში მქონდა, მაცივარში შეინახეო მითხრა და მოკლედ ეხაც მაცივარში ჩავდებ მე, ეხა არავსონ ყავას. რაც არაფერი და ვინმე რომ მოვა მაგისთვის, თორე მე რო დავიწყებ, მე გამიხედ და ესე მექნება და ეს ბამბანერკა კიდე. აი ესეთია. ესე ფიცოლა, უღმესი მადლობა. ფიცოლას ამასაც აჩადე. ამასაც აჩადე და ერთი ეს რა არის მუხრანი მოხუფული გვენახა. რო დევს მანდ ბოთლი, რამდენი ხანია? ეს გოზინაყი ერთი. და ესენი რაც გაჩვენეთ უკვე ისინი არის, მეტი არაფერი. ეს ის ტკბილი შოკოლადები. ხო, ეს ლიკა მოიტანა მაშინ. ხო და იქი დომაცივაში და ესეც აქეთ გამომატანა ჩემმა დედამთილმა. ვიმე რომ მოვიდეს ხოდა. კონდესო იქ.
ეხა ჭიჭადებ აქ, მაგრამ მე უნდა გადავმალო, იმიტომ რომ ადამ მე უბრალოდ იცის დააყარა. ეს ჩემი პური ხო? აი, უფრო მეტად ვარ ამ პურით. არ მოგიდგენია. მაგრამ ამ ბოლოს ამ პურში გძნო ბევრ მარეს. მანამდე ვერაც კი, მაგრამ ეხა ამ ბოლო დროს ყოველთვის მგონია რომ არის უფრო მარილიანი და არ ვიცი რატო. ეს ჩემთვის არის. ყველაზე მეტად ესენი მიხარია და კიდე ისე თქვა მინდოდა ძალიან ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ამაზეც დამიწერე. უღრმესი უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აუ, ვიღაცა შემოშლილია გოდედაგია ინგლისურად ნაბარაგობენ თამაშობს. ზინა, ჩემი ზინა. აა, ზინა. ზინა. ხო, თამაშის დროს სულ ინგლისურად და ჩემი მულის შვილიც მეცადინეობს ხოლმე დადის იმაზე ინგლისურზე და თქვა რომ კიო. ჩაულებრივად ლაპარაკობენ ახლა რაც იციან, რავი. ცოტა რაღაცა თორე ახლა. მე არ ვამბობ რომ კარგად იციან და ცოტა რაღაცას ლაპარაკობენ ახლა თამაშის დროს. რაც ესმით. არა ხო. სუნი კაია. ეს არის და ეს. მე მოვედი რომ მომხუფო კომპოტები. ეს წაიკითხე? ხო, რა. პუდინგზე. კი, წაიკითხე და მადლობაც უთხარიაგე. ვიცი მე ვთხოვე რომ მითხარით მეთქი. როგორ გავაკეთო და დედა მუხრანი, შერაკითხარი ბიჭო, დაუბებულა პური. აუ მაგიო, დამამის და თონის პური. ეს სუნელი გავაკეთოთ მე, გავადაროთ. ო და ისიც გაურიოთ იქ ბედროსავშე. ხო. კან. ჩვენთვის ეს საცივისთვის მინდა ის მომაქვს. ხა ხო გაჩვენეთ. იმის ქვა. ვეცა? მე რა ვიცი რა ქვია. ნახეთ რა სიგძეა ეს ქვა. აი. აი, ხეს რა ქვია? მე სანაყს ვეძახი. რა? სანაყი. არა, როდინი და სანაყი ქვა. მუხა, ეს რა არის? რა? გვერდზე რაღაც როა ამ სანაყს გამოსული. არი ვარგებს? ჰა? რაცა გაკეთებული კაცო, რა შე არის მაგის? გაკეთებულია? მ ამის თანახმად საძიშნო ბიზარი ბზა. ო, იმიტომ რომ გაგზარული არა შიგნიდან. არა, ეს თავის ისა სანთელი. ხის სანთელი. აი, ცა აჩვენე ხის სანთელი. და ჩემი დედამ თილის საცივს რა აკეთებს, ამაში ნაყავს. იმ სუნელს ამატებს ნიორს და ქინს. მედი არა დაიცა. უცხოს. ნიორზა უცხოს ხალხო და მე ვიცი კინძით. გულეცხავს. ერთი წამი კაი, გარეცხე, წამაჩენ. აი, მინდოდა რომ დიდი ყოფილიყო ხო. ნახეთ რაგაია იქ რო აქვს. ეხა მოუნდა მამაშენს. ირაო, შენს გაგიკეთებო ცოტა დიდი, იმიტომ რომ იქ რო ნაყავენ ის ხო მაგალია უფრო. თქვენი ეს სანაყი რა ქვია? როდინი და სანაყი ხო? როდინი. ხალხო, როდინი მაქვს. როდინია, აი ამისი ვერ გამეხსენე. კოსმეტიკური ბამბა, თუ რა ქვია? ო, კოსმეტიკური ბამბა ეს. ო, კოსმეტიკური ბამბა. ეს ამ ჩემი ხაზე. ეს მიგიდო მეგი, მიყიდა. მუშინ დაინახა და ეს არ გინდაო შენ? რა თვინდა, არაფერს არ, ნუ, არაფერს არ ხმარობ. რითი წიწმენდავენ, ჯერ ერთი რაღაცით ხო გაიწმენდავენ. მერე კიდე მეორე, რაღაცებს ხო ისვენ? მე არაფერი არ ამაქვს და რა თმინდა ეს ბამბა ვერ გავიდე. არც მაკიაჟის მოსაშორებელი, არც ის, არც ის. ვიყიდი მე იმ გლიცერინია თუ რაღაცა. ის კაი რო არის? ბაი ასე მქონდა შენს დასაც არა. მე რომ მუშაობდი იმ დროიდან მინდოდა ის რომ მქონოდა და მაშინაც ვერ მიმეტები სიმართლე. მოგეთ. ბანილები არ მექნება ცოტა ხანს წაიდი.
იმდენი ტორტები მაქვს გამოსაცხობი ხალხო. დედა აქ მოანდერე მოხრა. გამოვიდა მეთელი არ მიქია და ფიქრი. ვაფშე არ ჩავს უბრალოდ. ყველაფერი არეულია ბიჭო, დაბა მეჩავედი. ვასილენ დატოვებული ვეჯველი. როდის მოხრა? აბა მე არ დაჭერები ეგიდან არაფერი. მე საქ არაფერი არ გამიკეთები რომ მოვედი. და ეს ცელოფანი არ ვარგა მოაშორეა ქედა. ესეც არ მჭირდება, არ ვარგა, ზღავში ჩავარდო. რა არის ის? ეს სტილო ერთი კი მქონია ახალი იყოს. ვარინებს არ ჩავხდი. ესენიც, აი ეს სახული და რაღაცები რა წინდა რაციო, ვინახავ ამ ბოთლებს. ზოგსოს კარაკ, ზოგსი სარაკ. ეს ჩემი წინ საფლები. აჰ, ეს უნდა იმასაოქნა, მიყვარს ეს იმაზე დამაკხოლმე. აი აქ რო ჩავდიოდი დამქონდა. ესე იყოს. გადავიდა რაღაც, გადავიდა. დედა, ხო არ შეიძლება რომ საქმე არ მოიმატო, ისე და თავზე მაყრია ყველაფერი. ეხა პირველ რიგში გასარეცხები რომ მაქვს, არესე არა მაქვს. არაფერი არ არის. ესენი გამაკეთებული. ანუ ძალი ვარგა? რა ვიცი, ხო ხედავ არც ის აქვს, ზემოთ რო იდებს. ობი. არაფერი არა აქვს, ისეთ გაკეთებულია გიზ ბიცო რაჩემს. რამდენი თვეა ხალხო, მოხსენით და ცოტა მარილი რო აქვს ზედმეტი, მაგიტომ მან არ ვიჭამი არც მე არც მუხას და ისეთებს რამდენი თვეა მუხას ამთარში გამოგვიცანდე? და არაფერი არ შეჭის, ახალი ვით არის. არა მარილი და ხალხო, და სხვა ფერი მარილი. მოკლედ ესეთი ამბები ძვირფასები. არაფერი არ ხდება სხვა გაჯენთან მეტი რა გელაპარაკოთ ისიც ძალზე. ეს აღარ ვარგა. ხაფა. როგორ არ ვარგა, გოგო, ორი თვისა. მე. ორი ხუთი თვე ვარგა ის ჩული. რა არის მუხანი, აქ იყავი და განხემოთ რამეზე გეჭიია, ან გადაგეს ხან, თანე გაგიკეთებინა. ბა. ა რა არის ბიჭო? რა? სახში რო დაგდოვებ, ხო შეგიძლია რამეს მიხედო. აცეტონი არ მქონდა. და რამდენი ხანი მანიკურზე მანიკურს ვისმევდი ზემოდა. მოხვამის გამო რო არ მიყიდა აცეტონი. მე და ფიზე შანსა. ო, შენა მიყიდე. ეს თეთრი ამბები ძვირფასებო, წავედი ახლა მე. დაგემშვიდობები, დავალაგო აკაულობა, თორე. ხალხარი არ ექნება და მე ეხა ბავშვებს ნაინს მიხედავს და მე მიუყვები ჩემს საქმეს. მოვალ მე რამის. რამის მოვალ. დროებით აბა ბედნიერი და მშვიდობიანი ხამე ყვეთ.